მხარდაჭერამ ხომარ განაპირობა თქვენი მედარჩევა? ესე იგი, ჩვენი ქალაქი იყო ერთადერთი სამეგრელოში, რომელმაც ძალიან დიდი წარმატებას მიაღწია არჩევნებში და გამარჯვება მოიპოვა. Фактиურად ჩვენმა ქალაქმა პირი მოიბანა სამეგრელოს, ესეთი გამონათქვამიც კი არსებობს. აი ამ ბრძოლაში ახლანდა ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წამყვანი როლი მეკავა და მე გახდით აი ამ მთელი საარჩევნო კამპანიის მეტროში. Здравствуйте, ფოთის მაშობიტარი დეპუტატი ეკაპესელიას კანდიდატად თავის დროზე. ნაციონალურობა წინააღმდეგი იყო თქვენი მერად დანიშნეს. როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ის დრო საკრებულო მათი უმრავლესობით დაგამტკიცეთ? პირველი მინდა აღნიშნო, რომ ქალბატონეკას უბრალოდ ყოველთვის ჰქონდა სურვილი, რომ თავისუფალი და დემოკრატიული და სამართლიანი არჩევნები თუ კონკურსი ჩატარებულიყო მერის, ასე ვთქვათ, არჩევასთან დაკავშირებით. მას არასოდეს არ განუცხადებია და არ განუმარტავს ის თუ ვის უჭერდა მხარს. მიუხედავად იმისა, ყველამ იცოდა, რომ მე ვიყავი ქართული ოცნების წარმომადგენელი, ბუნებრივია, მაგრამ ას ისიც არ უთქვამს, რომ თუ რომელიმე კანდიდატურას დაუჭერდა მხარს, ვინაიდან იყო რამოდენიმე კანდიდატურა წარმოდგენილი და აქედან გამომდინარეობს. ბატონო დავით, საარჩევნო პროგრამის შესახებ თქვენ როგორც მირად აგერჩიეს, უნდა წარგედგინეთ საარჩევნო პროგრამა. რა საარჩევნო პროგრამა წარადგინეთ და რას გავუსვით ყველაზე მეტად ხაზე, ანუ რა მიგაჩნიათ ყველაზე პრობლემატურად ქალაქში და მიგაჩნდათ? ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქალაქის სტატუსი, ვექცია დამოუკიდებელ ერთეულად და ქალაქში განხორციელებულიყო შეშვარედი და ნამდვილი თვითმმართველობა. რა შეიცვლება ამ სტატუსის მინიჭების შემდგომ? ფაქტიურად ეს განსაკუთრებული სტატუსი, რომელიც განისაზღვრება და სულ სამართლებრივ, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობას აძლევს ჩვენს ქალაქს, ეს არის ძალიან პრიორიტეტული და ძალიან მნიშვნელოვანი. ფაქტიურად სანამ ამას საბოლოო, ასე ვთქვათ, ვერდიქტი დაესმევა და ბეჭედი დაესმევა, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ეს უკვე იმ კომუნიკაციაში ჩვენსა და ცენტრს შორის ჩანს. აქედან გამომდინარე ეს მიგრელიზაცია, რომელიც და ზუგიდიზაცია უბრალოდ, რომელიც ხორციელდება და ხორციელდებოდა აქამდე ჩვენს ქალაქში და ყველა ის, ასე ვთქვათ, ადამიანი თუ თანამდებობის პირი, ვისაც არ ეზარებოდა, მათ შორის პროკურორები, გვაქვს ჩვენ პერიოდი გავიარეთ და ერეოდა ჩვენი ქალაქის საქმიანობაში, ის უკვე შეწყდა. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა დადგინდეს, ასე ვთქვათ, ქალაქის საზღვრები, ეს არ არის დადგენილი და ფაქტურად ჩვენ არ ვიცით რა მოცულობის და რა კვადრატული, ასე ვთქვათ, ტერიტორიებს მოიცავთ ქალაქ ფოთი. ასევე ის მიწების და შენობა ნაგებობების გარკვეული ნაწილი, ძირითადი ნაწილი, რომელიც აქამდე სხვა ხელისუფლების პერიოდში გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს, გეგმავთ რა აუცილებლად დაუბრუნდეს ქალაქს და ბუნებრივია ეს შემოსავალზეც, ასე ვთქვათ, აისახება. ანუ როცა გაასხვისებთ, უკვე შემოსავალი დარჩება ადგილობრივ ბიუჯეტს, ხო, და არ ეკონომიკის სამინისტროს? ბუნებრივია, მათ შორის ინვესტიციების, რომელსაც გამახორციელდებით ჩვენს ქალაქში და ასე. თუმცა, როცა ინვესტიცია ხორციელდება, თანხები მიმართულია ცენტრალური ბიუჯეტისგან და ამ კუთხით ბიუჯეტის შევსება რამდენად რეალურია? ამ არის ძირითადი ორი საკითხი, რომელიც შეეხება საშემოსავლო და მოგების გადასახადს, რომლის განაკვეთი არის 0%, ფაქტურად ერთი თეთრი არჩევა ჩვენ ქალაქში, მიმდინარეობს მოლაპარაკება და უკვე დაიძრა ეს საკითხი და რამოდენიმე, სხვათაშორის რამოდენიმე, ასე ვთქვათ, პროცენტი მაჩვენებელი დარჩება ჩვენს ქალაქში. შეიძლება სულად არ დარჩეს 100%, მაგრამ ის რაოდენობა სიტყვაზე, რომ დარჩეს 20, 21, 22%, მეწუნეთ, რომ რამდენიმე, ასე ვთქვათ, 10 მილიონი. ანუ ამ შემთხვევაში საუბარია, რომ კანონში შევიდეს ცვლილება საკანონმდებლო ცვლილებას. კი, ამაზე ვიცი მუშაობა. რამდენად რეალურია ბიუჯეტის შევსება 100 მილიონი ლარი? ეთანხმებით, უბრალოდ იცით, რა არის ზოგისთვის 100 მილიონი? ძალიან ბევრია, ზოგისთვის კი ძალიან ცოტა. მე მიმაჩნია, რომ ჩვენს ქალაქს გააჩნია იმის შესაძლებლობა, რომ რამდენჯერმე გაიზარდოს ქალაქის ბიუჯეტი და მე მინდა გითხრა და პირველად დავდო იმისთვის, რომ ქალაქ ფოთის ბიუჯეტი გაიზარდება არაერთხელ, არამედ რამოდენიმე. ფუნდამენტურად გასაზრდეთ 100 მილიონამდე, თუ მოხდა ესეთი რაღაცა, რაში დაიხარჯება ეს 100 მილიონი?
უნებრივია, მე მითხა საზოგადოებამ, კარგად იცოდეს, რომ ეს 100 მილიონი, ასე ვთქვათ, არ შეიძლება სიტყვაზე მოიტანო ან ერთ წელიწადში, ან კიდე სიტყვაზე წელიწად ნახევარში, მას ჭირდება დრო. Მე ვთქვი, რომ ძალიან ნაკლები დრო, საკმარისად ნაკლები დრო ჭირდება, ვინაიდან ის პერიოდი 9 წლის განმავლობაში, ნაციონალური მოძრაობა, იმის ნახევარი დაგჭირდება, რომ ჩვენ ეს, ასე ვთქვათ, ამ ნიშნოს მივახციოთ ჩვენმა ბიუჯეტმა. ბუნებრივია, მოხმარდება ინფრასტრუქტურის განვითარებას. ფაქტურად ჩვენ ქალაქში ყველაფერი მოშლილია, კომუნიკაციებიდან დაწებული, ინფრასტრუქტურა ფაქტურად განადგურებულია და ქალაქი ფიქრობს, რომ აქციოთ ოაზისად. ბუნებრივია, ვინაიდან ბიუჯეტის გაზრდას გეგმავთ, ასევე გაიზრდება სოციალური პაკეტის, ძალიან ბევრი შეჭრებული ადამიანი ყავს ჩვენ ქალაქს. მე ამაში ბოლო 3 დღის განმავლობაში დავწუნდი, ვინაიდან მოზვაებული ადამიანები, რომლებიც უბრალოდ მიღებასაც კი ვერ აუდივარ, იმდენად შეჭრებული და იმდენად პრობლემებშია მოცული ჩვენი ქალაქი. აქედან გამომდინარე, უნებრივია გეგმავთ სოციალური პაკეტის გაზრდას და ეს ამა ძალიან მალე იგრძნობს ჩვენი ქალაქის მოსახლეობა. და რა შეეხება ფინანსური დახმარების მიღების დროს, ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლის ერთ-ერთ წყაროს წარმოადგენს, შეფასების წყაროს, ცენტრალური ბიუჯეტიდან მიღებული ფინანსური დახმარება. გეგმავთ თუ რა ტრანსფერის მიღებას პირადი კონტაქტებით, ან თუნდაც მაჟორიტარის დახმარებით და რა დოზით ჩაერევა ქალბატონი ბესელია აღნიშნულ საკითხში? ბუნებრივია გეგმავთ, რა თქმა უნდა გამოვიყენებთ, ეს არის ჩვენი ქალაქისთვის უნიკალური შემთხვევა, ქალბატონი ეკას ასე ვთქვათ მაჟორიტარი დეპუტატობა და აქედან გამომდინარე ის ერთი წამითას ასე ვთქვათ არ ეშვება ამ საკითხებს, რაც შეეხება ჩვენს ქალაქს, ჩვენი ქალაქის განვითარებას და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ამ პრიორიტეტს ჩვენ გამოვიყენებთ აუცილებლად. ეკონომიკური და ინდუსტრიული ზონის შესახებ აქვს თუ არა განვითარების პერსპექტივა მას ახალი ხელისუფლების პერიოდში? როგორც ბატონმა, ასე ვთქვათ, პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ეს იყო, ასე ვთქვათ, ჩავარდნილი პროექტი და თვითონ აღიარა და რამდენიმე მილიონი განახორციელა, ფაქტურად დაკარგულია ეს თანხა. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ჩვენ გეგმავთ რაღაც ცვლილებებს ამ, ასე ვთქვათ, საკითხთან დაკავშირებით და უკვე დაძრულია ეს საკითხი, იმიდან ეს მუშაობა, ვინაიდან არ შეიძლება ასე ვთქვათ, ეს საკითხი იყოს გაჩერებული და გაღება. არ იქნება, ასე ვთქვათ, სრული შეთანხმება ბოლომდე, უბრალოდ ბიზნესის ინტერესებიდან გამომდინარე, უბრალოდ მე ვერ დავასახელებ მათ კონკრეტულ სახელმწიფოებს. ხელისუფლების პირობებში, ანუ ყოფილ მერ ვახტანგ გლემოჯაძის გადაწყვეტილებით, ფოთში რა სადღაც 300-მდე მესაკუთრეს და უნგრეს საკუთრებაში ოფიციალურად გატარებული ავტოფარეხები. იგეგმება თუ არა კომპენსაციის გაცემა და თქვენ პირადად დააყენებთ თუ არა აღნიშნულ საკითხს? გეტყვით იმასაც, რომ ეს იყო ალბათ ვანდალური აქტი, სრული უკანონობა და უსამართლობა, რომელიც განახორციელეს ჩვენი თანაქალაქელების წინააღმდეგ და რომელიც სამწუხაროდ განახორციელა ქალაქის თვითმმართველობა და ერთი ადამიანის კი არ აღმოჩნდა თვითმმართველობაში, რომ ამ, ასე ვთქვათ, ვანდალური აქტის წინააღმდეგ ხმა აღემაღლათ. ეგ იყო ძალიან სამწუხარო ფაქტი. ფაქტურად მოსახლეობას აშინებდნენ, აშანტაჟებდნენ იმისათვის, რომ თავისი ხელი დაერბია და დაენგრიათ ეს ავტოფარეხები და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ფაქტი, ეს არის კრიმინალი, რომელზეც პასუხი უნდა აგოს იმ ადამიანებმა, რომელიც ეს განახორციელეს, გაგეგმეს და ასე ვთქვათ შეასრულეს. ხო, ანუ ერთ მხარეს არის პასუხისმგებლობის საკითხი კონკრეტული ადამიანების და მეორე მხარეს არის დაზარალებულებისთვის კომპენსაციის გაცემა. ანუ დააყენებთ თუ არა დღის წესებში, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ კომპენსაცია? რა თქმა უნდა, ეს ფიქრობა აუცილებელიც არის, მაგრამ ეს არის გადასახედი, ეს თემა, ვინაიდან ჩვენი ბიუჯეტი, მე მინდა მოსახლეობამ კარგად გაიგოს, ჩვენი ბიუჯეტი ვინაიდან არის ძალიან მცირე, რამდენად შესაძლებელია ამ ეტაპზე ამის განხორციელება, უბრალოდ ეს არის გადასახედი და ასე ვთქვათ შესამოწმებელი და ბუნებრივია, როცა იგეგმება და როდესაც გაიზრდება ჩვენი ბიუჯეტი, ბუნებრივია ამ ხალხმა უნდა მიიღოს კომპენსაცია. ჯერ კიდევ ევროპის კანდიდატობის პერიოდში თქვენ საუბრობთ, რომ ქალაქში მძიმე კრიმინოგენური სიტუაცია გამოწვეული იყო ადგილობრივი სამართალდამცავი უწყობების ცუდად მუშაობის გამო. ამჟამად რა სიტუაცია, დაინტერესდით თუ არა და როგორია ზოგადად ქალაქში კრიმინოგენური სიტუაცია? არაოფიციალური მონაცემებით ძალიან გახშირდა ქალაქში ქურდობის შემთხვევები.
რა თქმა უნდა, გასაგებია პირველი შემთხვევა აღნიშნო, რომ ჩვენს ქალაქში დაინიშნა ადამიანი პოლიციის ხელმძღვანელი, რომელიც არის პროფესიონალი, პირდაპირ შემილია, თქვა, გამაცხადო. ფაქტიურად ყოველდღიურად გვაქვს ურთიერთობა, კომუნიკაცია ერთმანეთში და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ქალაქში არ მოხდეს რამე, ასე ვთქვათ, სერიოზული კრიმინალი. Да, ახლა როგორც ყველგან, ყველა ქალაქში ალბათ ჟურნალი ქურდება, ჩვენ ქალაქში ცხდება, მაგრამ ეს ბუნებრივია, რამოდენიმე საქმე არის გახსნილი, მე პირადად ვიცი, პირადად ვეკონტაქტები პოლიციის სამართლებრივ. გაქვთ თუ არა, ჩვენ არერთ თითქოს მოხედავთ, ვერ მოგვაწოდეს ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები წინა თვეებთან წლებთან შედარებით, იმათა თუ არა დანაშაულთ არის ხომ და თქვენ თუ გაქვთ აღნიშნულზე ინფორმაცია, რა ვინაიდან ახლა ჩვენი ქალაქი პატარაა და ფაქტურად ყველა ინფორმაცია ხელმისაწვდომია და ვიცი თუ სად რა ხდება, აქედან გამომდინარე ფაქტურად ჩვენთვისაც არის ცნობილი თუ რა დონის და რა მასშტაბის ასე ვთქვათ დანაშაული ხდება, მაგრამ ეს არ არის რამე ისეთი საგანგაშო და რამე დიდ მასშტაბიანი ასე ვთქვათ ქურდობა, ძარცვა თუ ყაჩაღობა. ხმეთის შეწევით ეს არ ხდება ჩვენ ქალაქში, ვინაიდან მობილიზებულია მთელი პოლიცია და აქედან გამომდინარე ახლა რაც შეეხება სტატისტიკას, ახლა ამ წუთში მე ვერ მოგაწოდებ ამ ინფორმაციას, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ასე ვთქვათ, სერიოზული დანაშაული არ ხდება ჩვენს ქალაქში. გეგმება თუ არა საქართველოს ცნობები, რა რგოლ შეეხება ის მხოლოდ ხელმძღვანელ პირებს თუ სხვა რიგებს? მერიაში ბრძანებთ. ადგობრივ თვითმმართველობაში, მერის დაქვემდებარებულ სამსახურებში მთლიანად. და რა პრინციპით აარჩევთ ზოგადად თანამშრომლებს? კანონის შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ კანონი გვავალდებულებს, გამოვაცხადოთ კონკურსი ამა თუ იმ თანამდებობაზე. უნებრივია კონკურსში ყველა სურველი მიიღეს მონაწილეობას, სხვადასხვა სპეციალობის მქონე ადამიანები და სხვადასხვა ასე ვთქვათ თანამდებობაზე. შერჩევა იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე უმთავრესი მე, რომელიც მიმაჩნია, ეს არის პირველში პატიოსნება, თავისი ქვეყნის სიყვარული და პროფესიონალიზმი, რა თქმა უნდა. მიღებულ თუ არა თქვენს მეგობრებს, ახლობლებს გარკვეულ თანამდებობებზე ბატონდებით? არა, სპეციალურის ძალიან ბევრი გამინაცხენდა იმის გამო, რომ ზოგი ალბათ ელოდებოდა, რომ რაღაც ახლობლური ნიშნიდან, კიდევ მეგობრების ნიშნიდან, ნათესაური ნიშნი დაინიშნებოდა თანამდებობაზე. უნებრივია კონკურსი არის კონკურსი. Да, мне пикрот, ро ის კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც უბრალოდ ჩემს გვერდში არიან, ესაც ვფიქრობ, რომ მერიისთვის გამოსადეგი ალბათ ძალიან ცოტა მიტოვარია. საპარლამენტო არჩევნებამდე, ან წინასაარჩევნო პერიოდში თქვენ კონდეთ მედიასთან ცოტა რთულად ურთიერთობდით, გავხსნებ ერთ მაგალითს, როცა მაგალითად პირადი ახლობლობით, ნაცნობობით არჩევდით მედია საშუალებებს, ანუ როცა ჩვენი ოპერატორი თქვენ ვერიცანით ფიზიკურად, არ შეუშვით ერთ-ერთ საჯარო შეხვედრას? ინტენსიურ ურთიერთობას გებო მედიას, იმდენი საქმე გასაკეთებელი და იმდენი კარგი საქმე გაკეთდება ქალაქში, ფიქრობ, რომ ეს მედიამ აუცილებლად უნდა დააფიქსიროს და საზოგადოებამ ეს ფართო ასე ვთქვათ, რესპექტმა უნდა დაინახოს.